Da natelīgi bnel sašina čans, da bnelīgi mas verecija. Თავისუფალი ფიქრებისგან, ფიქრებისგან. თავისუფალი თვირთებისგან, თვირთებისგან. თავისუფალი, ნუ თავისუფალი. თავისუფალი იმედის დილა. ხან ზენით, ხან ფოთლებით ცვივა, ხან თოვლი მოდის, თოვლი მოდის. ხან ხმაურობს ცვივა. იხატება დილა. იხატება დილა, თენდება დილა, ადეკი ნუგდილა, აი დომზე, ზე. თავისუფალი, თავისუფალი, თავისუფალი იმედის დილა. იხატება დილა, სიყვარულის დილა, სიყვარულის სავსე დილა. ჩემი ყოველი დილა ასე იწყება. მამა სკოლაში მტოვებს და სამსახურში მიდის. ხშირად მეორე დილამდე ვერც კი ვხვდებით ერთმანეთს. ჩემს ქალაქში ბევრი ნაცნობი მყავს, მაგრამ მათ შორის ცოტა ნამდვილი ერთგული მეგობარი. იმ დღესაც აჩი კორომ არ დაგხმარებოდა, შეიძლება ნაცნობიც აღმოჩენილი იყავით, არადა ყოველფერი სულ უბრალო მიზეზის ბეჭის გაკვრის გამო დაიწყო. აჩიკო მაინც უკუჩაშია ბიჭებთან ერთად. მთელი დღე ქუჩის ცხოვრებით ატარებს. მას და მის მეგობრებს ყველას დანაუდათ ჯიბეში. არის გაუთავებელი საქმის გარჩევები. მართალნიც რომ არ იყვნენ, უკან დახება არავის სურს. არ ერიდებიან არავის დაჩაკვრას. რამოდენიმე დღის უკან აჩიკო სკოლის წინ ვიღაცას წაეჩხუბა. შემდეგ დანაც ამოიღო. გაბრაზებულმა და ამ ყველაფერს შემოესწრო პატრული და აჩიკო რაღაც შემთხვევით გადარჩა, რომ ვერ მოესწრო იმ დიდღობეზე გადახტომა და ერთ-ერთი სახლის სახურავზე დამალვა დაიჭერდნენ და ვინ ისის რამდენხანს მოუწევდა ციხეში ყოფნა. ყველა ამბობს, რომ თავდაცვის მიზნით დამოკვს დანა, რადგან ყველა ატარებს, რასაც შემდეგ მოყვება მკვლელობები. მკვლელობას მართლა არ ავნო, ფიქრობს ეს ყველაფერს შემთხვევით. ჩემი აზრით, დღევანდელ დღეს ბიჭების უმრავლესობა დანას ატარებს, იმიტომ რომ მათ ეს ვაჟკაცობად და ალბათ უფრო თავის გამოჩენის ყველაზე კარგ საშუალებად მიაჩნიათ. ბიჭები დანას ჩემი აზრით უფრო თავდაცვის მიზნით ატარებენ, მაგრამ ისინი ვერ აცნობიერებენ, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ამას უპირატესობა მოხდეს. შეყვებული მოგვარ სიტყვით და საქმით. შურიზება ეს უფრო კლავას კიდევ კლავა დაემატება და ისე გაგრძელდება. ალბათ გარემო არის ესეთი შექმნილი, რომ ადამიანი უსმენს და უყურებს 1000 სასტიკას და მეტიოღად ეს განაპირობებს. ეს დღეს ტელევიზიით უმეტესწილად უჩვენებენ ისეთ ფილმებს, სადაც ასახულია სისასტიკე და ძალადობა. მოზარდი ამასახში, მოზარდის გონება ამასახში არის ჩამოუყალიბებელი და როდესაც ისინი უყურებენ ასეთ ფილმებს, შემდეგ სურთ, რომ რეალურ ცხოვრებაში გადაიტანონ ყოველივე ეს. ნუ კლავთ ნურავის, იყავით ბედნიერები და ამ სიცოცხლით დატკბით ჩვენთან ერთად ბავშვობა გაატარეთ ისე, როგორც ბავშვი ეფერება. თუ შენ ციხეში აღმოჩნდები, ეს ბავშვობა არ იქნება. 6 აგვისტოს ვარკეთილის მესამე მიკრორაიონში 180 სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ამავე სკოლის მოსწავლე 15 წლის ბექა გოგოლაძეს გუნკერდის არეში დანით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენეს. გოგოლაძე საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. მითხრა რომ ჟეტონებს არ გვაძლეო, არამედ და დამარტყა ხელი და შემაგინა. ამოვიღე ეს დანადი და მოვიქნიე. და რომ მოვიქნიე, წელში იმართებოდა და მაგდროს მოხვდა ბექას. ამ სკოლაში დღეს ბოლოზარი არ დარეკილა. 43 საშუალო სკოლის მემორიალურ დაფაზე სალომე მამაცაშვილის გარდა ნიკა ჩანგსელიანის სურათიც კიდია. ჩანგსელიანის სიცოცხლეს გოგონას მკვლელობამდე ერთი კვირით ადრე გამოასალმეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს მამაცაშვილისა და ჩანგსელიანის მკვლელობებს შორის ურთიერთკავშირი კატეგორიულად უარყვეს. 61 სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე მე-11 კლასელებს შორის შელაპარაკება მოხდა. შელაპარაკების დროს სასიკვდილოდ დაიჭრა და რესპუბლიკურ საავადმყოფოში მიყვანისთანავე გარდაიცვალა 16 წლის რევაზ ფუხაშვილი.
ერთადერთი ის ვიცი რომ მოკლეს ორჯერ ჩაც ორჯერ დაანადარტყა მეტი არაფერი არც მგონი კლასე მას ეძახიან არც უსტ კლასე ვიქროდა დრო არაფერზე ფიქრობდა ფიქრი რათ უნდა დრო დროს როცა უნდა თო სიყვარული თუ დაქრება ზე იგრევს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რახდება ჩერდება დრო დრო დროზე ჩქარა მიქრის დრო აღარ გვაქვს ჩვენ ფიქრი ერთად თუ არ ვარ დღე ხვალ შენს გაქრები და მე სიყვარული თუ გაქრება ზე იდიეს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგეთ რა ხდება და ჩერდება დრო სიყვარული თუ გაქრება ზე იდიეს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება და ჩერდება დრო ამ ბოლო დროს ბევრი კითხვა მიჩნდება ვერ ვეუბნებით მშობლებს შე შემთხვევაში მეგობრებსაც პრობლემები გროვდება ჩემო პასუხი გაუცემელი ჩვენ ყოველი საზოგადოებაში თვითდამკვიდრებას ვცდილობთ ზოგი ბევრს სწავლობს ზოგი ერთნი უიმედობასა და სასოწარკვეთას მისცემია სხვები კიდევ მთელი ცხოვრების გატარებას უსაქმურობითა და გართობით აპირებს ზოგი ერთი კიდე აგრესიითა და ჩხუბით ცდილობს გააკვიროს ვინმე ნეტავრა ეშველება ამდენ პრობლემებს რომლებიც ამასახში ხვდება დრო აღარ გვაქვს ჩვენ ფიქრი ერთად თუ არ ვარ დღე ხვალ შენს გაქრები და მე დროები გემები ნაგები ხელებით ნათრობი ბალახი თაობა ჩავლილი სადგურად ნადგომი ბავშვები ქალაქი დღეს წამიჩენი გზა გავლილი სავლელი ერთია ამდენი სამშობლო მთებს მოთხოვთ ფრთებს მოთხოვთ ფრთებს სამშობლოს ფრთები ჩვენად დღეს უსიყვარულო დრო არ გალიო მშობლები საღამომდე არ მოვა ნეტავთ მოასწორ დედამ სადილის მომზადება მაინც მთელი დღეები მუშაობენ და ჩემთვის არც ამიათ შესავლის ბოლოში გრძელდება ახალი ხელები თვალებში ცხემები ფერადი დღეები როდესაც აქვეა სავლელი გავლილი ნანახი ნათქვამი სათქველად ფანქარი გახსნილი აქ არის რეალური ბრძოლა რეალურად დიდი ფულისთვის 12 საუკეთესო 12 რჩეული და ბოლო ბარის უმკაცრესი კანონები ზუბი ზუბერავს რადია და პოპულარო პასუხი სიარაღიდან ორი ტყვია ქონდა ნასროლი აქედან ერთი სასიკვდილო აღმოჩნდა გოლის არეში ლევან შაინძე 21 წლის ახალგაზრდა საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა რუსთავი ორზე 11 სექტემბრის შემზარავი ეკო ატომური ტრაგედია რომელმაც შეძრა მთელი ამერიკა იდუმალებით მოცული გრანდიოზული კატასტროფა და მიწასთან გასწორებული ზე სახელმწიფო რადიაცია
და სრული ინფორმაციული ვაკუუმი. ორგის შემზარავი მკვლელობა თბილისის ცენტრში მოზარდებს შორის სისხლიანი დაპირისპირება 16 წლის ნიკა ბუსკანაძის სიკვდილით დასრულდა. ინოს აყვარელიძე კიდევ ერთი ნაადრევად შეწყვეტილი სიცოცხლის შესახებ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რა უნდა აკეთოს ეკლესიამ, რა უნდა აკეთოს სკოლამ და ოჯახმა. უნდა გვახსოვდეს, რომ ორი რამ გადაარჩენს საქართველოს. ეს არის ჩვენი რწმენა, მართლმადიდებლური რწმენა და ჩვენი ეროვნული თვითშეგნება, ჩვენი ეროვნული ფასეულობა. წმინდა ილია მართალმა ნამდვილად დიდი სიბრძნე წარმოთქვა მამული ენას არწმუნოება. სიყვარული უნდა ასწავლოთ ბავშვებს, შერიგება უნდა ასწავლოთ ბავშვებს. ისე არ უნდა წავიდეს ბავშვი სახლში საღამოს, რომ არ შეურიგდეს თავის მეგობარს. მე მინდა ასეთი ლოცვა კურთხევა მოგცეთ, რომ არადროს ორიანი არ დაუწეროთ მოწაფეს, იმიტომ რომ ყოველი ადამიანი ძალიან ნიჭიერია, გენიალურია და უბრალოდ ჩვენ უნდა მივხვდეთ, უნდა გავიგოთ რაშია მისი ნიჭი და ის ნიჭი უნდა გამოვავლინოთ. ჩვენთან არს ღმერთი. არასოდეს დამავიწყდება ის დღე, როდესაც პირველად მივედი მოძღვართან. ვისაუბრეთ ბევრ საკითხზე, მათ შორის ისეთ საკითხებზეც, რომლებიც სხვასთან მომერიდებოდა და საერთოდ ვერ გავამხელთ. მან ყველაფერი ამიხსნა, დამარიგა, ვასწავლა, თუ როგორ უნდა ცხოვრობდეს ქრისტიანი ადამიანი. ჩემო ნიკოლოზ, წმინდა წერილში უფალი ესაია წინასწარმეტყველის პირით ბრძანებს: მეწამული ფერის რომ იყოსო თქვენი ცოდვებიო, თოვლივით განვასპეტაგებო. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ვერ შევძლებთ ამას მხოლოდ საკუთარი ძალებით ეკლესიის დახმარების გარეშე, რომელიც არის სხეული ქრისტესი. პატრიარქი ბრძანებს, რომ დღეს ძალიან სჭირდება საქართველოს ღვთის დახმარება, მფარველობა და ლოცვა-კურთხევა. დიდი მნიშვნელობა აქვს შვიდგზის ლოცვას, რადგან ამ დროს ათასობით და ათიათასობით ადამიანი ერთიანდება და აღავლენს ერთობით ლოცვას ღვთის წინაშე. მაცხოვარი ბრძანებს, სადაც ორი ან სამი შეიკრიბება ჩემი სახელით, მეც მათ შორის ვარო. და როცა ამდენი ადამიანი შეღაღადებს უფალს და დახმარებას თხოვს, რა თქმა უნდა ის ჩვენთან ერთად იქნება. ამიტომ მოგვიწოდებს პატრიარქი საქართველოს ეკლესიის ყველა სულიერ შვილს, რომ შვიდგზის ლოცვა გავაძლიერო და ეს იქნება დასაწყისი საქართველოს გაბრწყინებისა. ლოცვის გარდა ადამიანმა უნდა მიაჩვიოს თავისი სული სიკეთის კეთებას, მოწყალების გაცემას, მოინახულოს ის ადამიანები, ვინც ჩვენგან ყურადღებას და დახმარებას ელის, და ყოველივე ამის შემდეგ ადამიანი უახლოვდება უფალს. ჩემო ნიკოლოზ, ღმერთმა დაგლოცოს და გაგაძლიეროს. აბა შენიც, ღმერთი იყოს შენი შემწე. როდესაც პატრიარქმა ბრალს თხოვა, რათაშობის ღამე საერთო ცანთლები იმის მისანიშნებლად, რომ ჩვენ მიწვევთ ჩვენ სახლში ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს და უფალს ჩვენსას იესო ქრისტეს, ყველა იდგა ფანჯრებთან და ენთოდ იმედი სანთლები. იმ ღამით მიწაზე სასგავდა, ათასი ვარსკვლავით მოჭედეს, სანთლები კი წყდიაჩ მოციმციმე პატარ-პატარა იმედებს. როდესაც მამამ სთხოვა მრევლს, ხელით გადაებრძანებინათ ხატის ამების საკათედრო ტაძრისაკენ, მთელმა უბანმა მიიღო მონაწილეობა. ყველას უხაროდათ, რომ ტაძარში მისულებს დალოცავდა პატრიარქი. ეს დღე მართლაც დაუვიწყარი იყო ყველა ჩვენთა განისათვის. Oh.
Ну да каргави мец дрес ту вер нахав имас и болис хвас имас гатанцумас ар мовацума ту ар дадлеба толи толи ар дадлеба ту ар амовамсе ар мовацума ту ар дадлеба толи толи ар дадлеба ту ар амовамсе амовамсе мзе ганатепс мицас татесав сурвенс могидас имец имеди гетвис садми агитхобонас Кайвлис дром, кайвлис дром, имеди гетвис садми агитхобонас. Кайвлис дром, кайвлис дром, карбиан цлебе, хантхебе, хантцвебе. Карбиан цлебе, рого карбис дром, трогарбис, карбис дром, карбис дром, карбис дром. Карбиан цлебе, ханкцива, ханкцвебе. Асе карбис дро. Гаузлот ертат ту гули петхамс, арикнева цисла ту да гуэзара мисла, им дрес кучаши нисли унахеме, гавида издре, амовидам зе, им дрес кучаши нисли унахеме, гавида издре, амовидам зе, зе, нисли унахеме, нисли унахеше, гавида Мыслим на хэбэ.